დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, გადაცემის სტუმარი გახლავთ წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია. დაგვლოცეთ, მამაო. გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მამაო, აი ახლოვდება დღესასწაულები, შობის დღესასწაული, აი ახალი წელი უკვე რამდენიმე საათში დადგება და ვიდრე ზოგადად კალენდარულ ახალ წელზე ვისაუბრებდეთ, იქნება ამ შეკითხვაზე გაგვცეთ პასუხი. კალენდრის რეფორმის მომხრეები რატომ ვერ იზიარებენ ეკლესიის პოზიციას, ანუ გულისხმობ იმას, რომ ჩვენ შობას აღვნიშნავთ 7 იანვარს და ნაწილი მართლმადიდებლური სამყაროსი აღნიშნავს 25 დეკემბერს და სწორედ ამაზე არის ხოლმე დავა, რომ რატომ ჩვენს არ შეიძლება სასულის ცოტა რიტორიკულოსაც არის, რომ რა გახდა ეს მართლმადიდებელი ეკლესია, რომ აღნიშნავს ამანს 25-ში. ნამდვილად უერთდები პატოს მოლოცვას, ამდენ შობა ახალ წელს უოცავ ყველა ადამიანს, ვისაც განცდა სიახლის მოლოდინი სიკეთის. დასმული შეკითხვა წარმართავს იმ მიმართულებით, რომ ჩვენ წყალგამყოფი გავავლოთ საერო და საეკლესიო დღესასწაულებს შორის. საერო დღესასწაულები ამქვეყნიურ წუთიერ საძრის ეფუძნებიან და საეკლესიო კი მარადეულს. თუ ჩვენ ერთმანეთში აურიეთ ეს ყველაფერი, მაშინ შეკითხვა ბევრზე ბევრი იქნება და რასთავარია პასუხი დარჩება გაუგებარი. მინდა თქვა, რომ ახალი წელი ყოველთვის ჩვენში არ ყოფილა 1 იანვარს და იგი მისი თარიღი მონაცვლეობდა. მაგალითად, ცნობილი მეცნიერის კორნელი კეკელიძის მოკვლევით, ჩვენში ახალი წელი სექტემბერში იყო, ხან მარტში, ხან აგვისტოში. ეხლა არ 1 იანვარს. ანუ ხელისუფალთა მიერ დგინდებოდა ეს და არა ეკლესიის მიერ ახალი წელი. ასე რომ შეიძლება უპირთ ხოლმე, რომ სასულიერო პირებიო ან ეკლესიის საჯიტყობელი რატო გულოცავს ახალ წელს. მინდა პასუხი გავცე, რომ თუ ხას უსვამ გარემოებას ახალი წლის თარიღს, გადაიტან სახელმწიფო და უშედ მარტში გადავა, ასე შემთხვევაშიც მოულოცავს და თუ სექტემბერში ასევე მოულოცავს, ან რომელიმე ძველ მთავრებს დაუბრუნდება. ეკლესია არ უსარჩარეულა სახელმწიფოს მხრივ ახალი წლის თარიღის დადგენაში. ახლა გადავიდეთ ესე იგი საეკლესიო დღესასწაულებზე, მათ შორის შობას. აქ შობა ახალი წლის მიმართებაზე არის გარკვეული. გავიხსენებ უწმინდესის და უნეკარესის სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ქადაგებიდან ერთ შეგონებას, რომ ძალიან ბევრი საეკლესიო დღესასწაულებს ნიციერი საზომით უტკება. ანუ ის არსი კი არ საცნაურდება ამ დიდი დღესასწაულის, მაგალითად შობის, არამედ მისი გარეგნული ფორმები და გამოხატულება. ასევე მაგალითად აღდგომის წინალებას ესწაულის. ძალიან ბევრი არ მარხულობს, არ ლოცულობს, არ ეზიარებ აღსარებას არ ამბობს, მაგრამ მისდევს რა ტრადიციას, შეღებავს კვერცხს ციფრად. ეს ცუდი არ არის, რა თქმა უნდა. აღდგომის დღეს მევა ესე იგი ეკლესიაში სანთელს დაანთებს ხასუს, აი მთელი მისი ეკლესიური მოღვაწეობა შემოეფარგლებით სანთელს დაანთებს, ან მთელი წელი არ მარხულობს და აღდგომის მარხვას შეინახავს, ან არ შეინახავს. ეს რა თქმა უნდა, ხო, მაგრამ ასეთი მიდგომა მაინც არის ზედაპირული. ესე იგი სასუფეველი სათა იძულების წერეც მინდა წერილში. ანუ შეკითხვის საწყის ფორმაც რო დაუბრუნდეთ, მინდა აღვნიშნო ერთი რამ, რომ ესე იგი დღეს ჩვენ ვერანაირად ვერ ამოვწურავთ ამ თემას. ის რაც სალექციო და საუდიტორიო სასაუბრო თემა არის, შეუძლებელია ამ გადაცემის ფორმატში იქნეს წარმოდგენილი. მთავარია სწორი აქცენტები დავსვათ. ისმის შეკითხვა თან ისმის ფეისბუქში და ისმის შეკითხვა თუ შეიძლება გადავიდეს ეკლესია სხვა კალენდარზე და უშენ მოხდეს რეფორმა. მაგრამ საინტერესო რა არის, რომ ეს შეკითხვები ისმის ფეისბუქში და მე ვარ ღმა დარწმუნებული, რომ ამ შეკითხვების ავტორნი დღეს ამ გადაცემას არ უყურებენ და ვერც ნახავენ. ექნება სურვილი. განმეორდება, მამაო, თქვენ საუბარი შეიძლება ნახოთ ინტერნეტში. იქნებ თხოვნამ ექნება, რომ ფეისბუქში გავავრცელოთ ესე იგი ინფორმაცია, რომ ნახონ ეს გადაცემა, რომ ესე იგი პოზიცია მოისმინო, იმიტომ რომ ხშირად ისმის შეკითხვა და ამ შეკითხვაზე პასუხი არ მოისმინება მათ მიერ. რომ ძალიან ბევრი დღეს კომპიუტერს არის მიჯაჭული, ას რაღაც გარკვეული კუთხით საინტერესოც არის, მაგრამ ფეისბუქით არ ხდება მაგალითად უმაღლესის დამთავრება.
Իմ սակիտխեպշի ռացամ կիտխույս ուկան դկաս։ Սալի աղջիրատ ադամիան եվ սարպ ծխադասխոն մոտիվացիա կալենդրի շեցուլիսա։ Դա գակույրու եպ սխովմ է իմ ադամիան թե պոզիցիա ռումլեպից սայրթոտ առարյան էկլեսի ուրեպի, դա մայն ծունատ կալենդրի շեսուլ, այբ մագալի տատ մեգավիկսեն էպ ուծմին դեսի դեղունիտ արեսի, սուլյած Հակարտոյոլուս, կատոլիկոս պատրիարկիս, իլիան մեորիս, էրթերտ սեգեպիս, Անու արի շեպտխոյվ ռոդիսես մագլիտատ ադամեն եմ սարձանք, թայբրիվ ծեցխիս գարը դամոսուլա։ Հոմելից թանխվետրիա, կարգով ուծիլատ, սեգի իուլիսույս կալենդրիտ գամոտուլելի աղդգոմիս դղիս, ծինաշաբատիս դղի� Սմինա մամատաս ավոլեպաս, այլ մեջ եմ ինձ լիա, այսկի Սմինա մամատաս ավոլեպաս նանդակալ շիրևի, թու ռա մոսազրեպի բիակ զոգադատ, նարասա մոսազրեպի շելի մամովիկ իտխոտ, մագալիտա թունդած, Սմինա իյոնե ոգրոպերիս ավոլ Անու ես կալ են դարձ է խերբը կալ դավորի կրունաս, մինակ ուրետղիմա միակցիոտ սիտուևս, թունդացրոշ են ստարիկ ու եկլեսի, առայիսրոշ շետ ստավոտ ամիս գամ, թունդացրոշ են ստարիկ ու եկլեսի, պասեքիս դրոյս գանսած գրաշի, Մարխու ամատույում դրոս առարիս ազրախիսի, մագրամ գանխոպա եկլեսի իսաց, խորեբը ու տախմոյը բաշի, կանխետքիլևի շեմոտ մադան, մուդմինվատ կադախրա, սա եկլեսի ու կրեբուլի սագան, ոլա չէ ուսկնարեբելիա, Դա ես չեն արդագուրվոյվի, անու, շեկի թխա ախոմար շելի բասի դա իսվասրով, իսին իմինց գադավիդն են, ախալ ստիլզ է, պանուշոտ գրիգոլիս կալենդարձ է, ան շերուլ կալենդարձ է, խոմարի կնեպա ուպրերով իսեղի դաբրունդեն մեծներուլի միտգոմա մոյի կոչուլ եպ սխում է, չյենի ուպոլում են տեպիս մի է։ Հատմանում է արձետ սախս արդավաս ախելակ պերմիտորը չու են տանս ուդիաշի արձիան դա արիքրեպ այս մարդև որ մարզոգադը Ելիմինտարուլի սակիտխեմ մակլետ, տրոպիկ ուլից էլից ադի, արիս էդի աստրոնոմունից տեպա մի արշե ուտգև է ամիս գանմարտեպաս, եսից արիցիան, արիցիան պրեցեսիան է նուտացիան, դը կավշից ու է պողուլուբ են, ասեքի, ամ չեմ սմեր դասվում սակիտխեպսենը, մատ մի է դաշտում կիտխա շորիս, մատ մայնց հայինտերես էպ սրում։ Եմ գոնի այնց պասուխի այնտերես էտ մամում։ Նակլեպած, ամիտոն մեր վիսուրու եպ դիրոմ, ես գադացեմա, իկնե Facebook-ս պեիսբուկիտ վապիրեպ համ պրոբլեմիս գարդայց, արգամով այս, ծիտրա, կալինդարուլի սակիտխի դա ռեպորմա, կարգոլ ծոտնաս ուգավ շիրտեպա, իկսադած զոգադատվանբով արիթմետիկ արի ուզդուրի,
უკვე მათემატიკის სხვა საფეხურები შემოდის დაუშვათ, უმაღლესი მათემატიკა, სხვა დარგები მათემატიკის. Და თუ ჩვენ გვინდა რომ ჩავიხედოთ ამ საკითხში, მაშინ კეთილი უნდა ვინებოთ და მოუსმინოთ ეკლესიის პოზიციას. ხო, გასაგებია რომ მსოფლიოში არაერთგვაროვანი მდგომარეობა. ის რომ საქართველოს უნდა ინტეგრირება ევროსივრცეში, ეს ურიგო არ არის. არც არავინ ეწინააღმდეგება ამას, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ჩვენ ამის გამო შევიცვალოთ ზოგადად რწმენა. შეიძლება მათ ვისაც სურს კალენდარული რეფორმა, ისიც არ ცის, რომ ჩვენსა და კათოლიკურ მართლმადიდებლურ და კათოლიკურ სამყაროთა შორის არის მთელი დოგმატური სისტემათა სხვაობა. ეს არის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე დაუშვათ კალენდარ შორის განსხვავება. ანუ კალენდარული სხვაობა არ არის პირველხარისხოვანი სხვაობა, ეს არის რო დაბალი რანგის შედარებით, დაბალი რანგის არა უმნიშვნელო, მაგრამ შედარებით დაბალი. და სულებითაც არნიშნავს ის, რომ თუ ჩვენ სურს ევროპაში ინტეგრირება, რომ ამისათვის მთელი ჩვენი წვენა შევიცვალოთ ღმერთმანუკნას და ამას ათქმავ არ ფიქრობენ, მაგრამ აცნობიერებენ კი, რა თქმა უნდა, ბევრს აქვს შეკითხვა კი, მაგრამ აი დავშვათ საბერძნეთის ეკლესია რომ არის გადასული და ასე შემდეგ. შერეულ კალენდარზე, ალბათ ბევრი ვერა კვეს გრიგოლის კალენდარს, შერეულ კალენდარს, ივლისის კალენდარს, საერთოდ კალენდარულ სისტემებს. და ვეტყვით, რომ თუ მათ სურთ სერიოზულად გაერმენ ამ საკითხებში, კარგი იქნება თუ გარკვეულ ნაშრომებსაც გაეცნობიან. რატომღაც მათ მიერ გამოშვებული, ჩვენი ოპონენტების მიერ გამოშვებული ფუნდამენტალური, ასე ვეტყვით, ნაშრომები ჩვენ არ დავიკითხე, უბრალოდ აქეთ გვითხოვანთ, გვისვამენ შეკითხვებს, რომელზეც პასუხი თვითონ არ აქვს. შეიძლება ქვეტექსში იკითხებოდეს ის. აი მე დისკომფორტს გზნობ, ეს ჩემი მოსაზრება, რა თქმა უნდა, ზოგიერთი ასე ფიქრობს, დისკომფორტს გზნობ, რომ აი მთელი ევროპა, მთელი მსოფლიო ზეიმობს და მე კიდევ მარხულობ. და ვინ აძლევს ადამიანს მარხვა? კი, მაგრამ თუ გინდა ინდაური საცივი ჭამა, არც არავინ გიშლის ხოლმე. აქ ლაპარაკი რაზე, იცით რომ ცხონება თუ გინდა, მაშინ ცოტა სხვანაირად არის საქმე. ამიტომ არის, რომ წყალგამყოფი უნდა გავავლოთ საერო მიდგომებს და დღესასწაულებს შორის და საეკლესიოს. საეკლესიო, ესე იგი, დღესასწაულებს სხვანაირად ეგებებია, მაგალითად, შობის დღესასწაულს მარხვით, ლოცვით, აღსარებით, წირვალოცვაზე დასწრებით, კეთილი საქმების კეთებით, რითი ეგებებიან ახალ წელს? ესე იგი, სოსაც ანოვაგი, სასმელებით, ხიარული განწყობით. ეს ის შეკითხვა მიუღებელია ესა? არავისთვის ადამიანს არ თავისუფალი არჩევანი. მან თვითონ შეუძლია გააკეთოს არჩევანი. უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია დავუსვათ შეკითხვა. რატომ მოახდინეს ეს კალენდარული რეფორმა? მე უბრალოდ აი წამომიტირტივდა, ეს იმდენი არის სათქმელი, რომ ვერც მოასწრებ. ჟილბერტ რომი გახდა პიროვნება, რომელმაც კალენდარული სისტემა შეცვალა. მე ხო ესე იგი წარსულში გადავინაცვლე საფრანგეთის რევოლუციას მივედექით და კალენდარული სისტემა რო შეცვალა, იქ ათბაუნდა ბუნებრივად დაისვა შეკითხვა, რომ რატო შეგვიცვალეთ ჩვენი კალენდარი? ესე განსაოცარი პასუხი მიიღეს, ისიც, იმიტომ რომ ქრისტეს რწმენა, თქვენი სარწმუნოება, ესე იგი, გავანადგუროთ. ესე იგი, ასეთი კონტექსტი არ უდევს ხოლმე ჩვენ მიმართ დასმულ შეკითხვებს, მაგრამ ის რომ ჟულის კანონისადმი ინდიფერენტულნი არიან, ის რომ ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლა ძალიან ბევრ მეცნიერს უბრალოდ არ წამს. და ეს კიდევ ამბობ ჩვენ ყველა ადამიანს პატივცემ, თუმცა არერთ მოსაზრებას უბრალოდ არ ვიზიარებთ. და ისე არ წამთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლა არ მარხულობენ და აქვთ პრეტენზიები, რომ და შეიცვალონ და მოტივაცია კალენდარი. უბრალოდ ის შეკითხვა, რატო? მაინც რო არ დარჩეს ვინმე ყვაყოფილო ჩვენი დღემანდელი შეხვედრი და აი საბერძნეთში რატომ არის ესე? თუ იცი არ ამოყვა საბერძნეთში კალენდარულ რეფორმას, თუ არა უბრალოდ მარტივად შევახსენებ, რომ ამის გამო ეკლესია დაიხლიჭა. ორად. და ესე იგი, რატო ორად? უფრო მეტად, რამოდენიმე სინოდი შეიქმნა და აირია ხალხი და რა ფასად გამოვლინდა ესა? აკი მოგახსენეთ წმინდა იოანე ოქროპირის სიტყვები, აი ერთს დავამატებთ კიდე. საერთო თანხმობის შენარჩუნება პასექის დღესთან დაკავშირებით, რომელიც განაჩინა პირველმა მსოფლიო კრებამ, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე დროთა სწორი ათვლა. და შემდეგ იგი ბრძანებს, აი როგორ შეიძლება ამ სიტუაციიდან გამოვიდეთ? ამიტომ ყველამ ერთად თხოვოთ ჩვენ ძმებს. ეს არის ციტატა წმინდა იოანე ოქროპირის, ესე იგი, თხზულებებიდან. ამიტომ ყველამ ერთად თხოვოთ ჩვენ ძმებს, დაბრუნდნენ ჩვენთან. შეიყვანონ მშვიდობა, თავი დაარებონ უგუნურ სიჯიუტეს და დაუტეონ რა ნაკლებ მნიშვნელოვანი, განიმშვალო ამაღლებული და მნიშვნელოვანი აზრებით.
განთავისუფლდნენ დღეთადაკვირვებისაგან, რათა ჩვენ ყველა მერცულოვნად ერთიანი პირით გამოდიდოთ უფალი. ეს რაიმე განყენებულად კი არის, არა, სწორედ კალენდართან მიმართებაში და ეს კონტექსტიდან ამოკლეჯილია. ბაბო, ჩვენი დრო იწურება და მაინც რამდენიმე საათი რჩება ახალ წლამდე და აუცილებლად უნდა დაგისვათ შეკითხვა ასტროლოგიის შესახებაც. ძალიან გააქტიურებულები არიან ასტროლოგები, მოკლედ პროგნოზები, ჰოროსკოპები ძალიან აქტუალურია და კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს ძალიან მოკლედ ეკლესიის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. ეკლესია მისი დაარსებიდან უარყოფს ასტროლოგიურ სწავლებებს. ეს ყოველად დაუშვებელია. დღეს ალბათ იშვიათად მოიძებნება ტელეარხი. კი მოიძებნება, მაგრამ ნაკლები, რომლებიც ზეიმობდეს ბჭყალებში ისე ცხენის წყლის დადგომას. მე და ცხენი, ტივა და სტაბილური. მე მინდა გითხრათ, რომ ასტროლოგია უშუალოდ ასტროლოგიის მიმდევარი უშუალოდ ხდება დემონური ცნობიერების მატარებელი და დემონური ცნობიერების ველში შედის. არავის ეწინოს ეს და არ ფიქროს, რომ ხალხს ჩვენ ვაჭარბებთ. ის რაც ესე იგი უცხოა ეკლესიისათვის ყველაფერი, ესე იგი რა თქმა უნდა მიუღებელი არის. უცხო იმ გააგებით, რომ ცხონებას არ ემსახურება. როდესაც ჩვენი ცნობიერება იმით არის დაკავებული, რომ მე ცხენის წელიწადში როგორ ვიყო წარმატებული, არა უფალს ვებედრები, არამედ ცხენია რაღაც ორიენტირი ჩემთვის და ლურჯი ცხენი და შემდეგ თივა და ვაშლი და რაღაცები უნდა აჭამოს, კარგად იყოს. ესე იგი ესეთ არ ესეთ სიტყვებს რომ მოვისმენ, სურვილი მიშნება რომ სხვა აღზე გადავთო, იმიტომ რომ მანდარინი კიდე ყოფილა ძალიან, მანდარინი ძალიან მნიშვნელოვანი ყოფილა. ხო, ესე იგი და უფალი არაფერ გავშეში არა. ან ვარსკვლავებია ძალიან მნიშვნელოვანი, ან სხვა რაიმე რა ზოდიაქოს ნიშანი შეიძლება ქონდეს პიროვნებას. წარმოუდგენელი ისეთ თუ ამიტომ ამბობ ისეთ რომ თეთრი და შავი ერთმანეთს უნდა გამოსვლოთ. რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს აქვს უფლება დასვა შეკითხვა, მაგრამ ჩვენც ვიტოვებთ უფლებას იმისა რომ ჩვენი პოზიცია გქონდეს და თუ ამისი საჭიროება და აუცილებლობა მათ სურთ, არის ამის საშუალება, რომ თითოეულ საკითხზე, თითოეულ კითხვაზე, რომელიც შეიძლება იყოს ძალზე ბევრი, სჭირდება საკმაოდ დიდი ხანგრძლივი დრო, თუ ამის სურვილია და კიდევ ერთხელ მექნება სურვილი, რომ Facebook-ში დასმული კითხვების ავტორებმა ნახონ ეს გადაცემა, გაუშვეს სურვილი, ან რა წიგნი წაიკითხონ, ან რა გადაცემა ნახონ, ან რას მიაგზონ ყურადღება. მაგრამ თუ ესეთი არგუმენტია, რომ აი მე არ მაინტერესებს ეკლესიის პოზიცია, არც მარხულობ, მაგრამ კალენდრის შესვლამი და ასეთ мотиваციის ადამიანებთან, რა ვიცი, ალბათ არაფერი არგუმენტი არ იქნება ქმედითი, ბოთ ის ადამიანი თავის პოზიციას დარჩება. ასეც ვიტყვი, შეუძლია ადამიანმა თქვას, რომ ორს მიმატო თუ არის 2 არის 7, მაგრამ ეს არ იქნება ჭეშმარიტება. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა მომბიძინა, სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ გილოცავ დამდეგ შეგვაახალწოთ და ბედნიერების და ღვთისმსახურების წელი ქონოდეთ. გიცოცხლეთ. ჩვენი სტუმარი გახლავს წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ალექსანდრე გონია. კარვაქცობთ გადაცემას 9 საათი.